1921 წლის 11-დან 12 თებერვლის ღამეს ლორეს ეგრეთ წოდებულ ნეიტრალურ ზონაში მყოფ ქართულ შეიარაღებულ ძალებს თავს დაესხა საბჭოთა რუსეთისა და საბჭოთა სომხეთის შეიარაღებული ძალები. ამით დაიწყო რუსეთ-საქართველოს 1921 წლის ომი, რომელიც ერთითვე გაგრძელდა და დასრულდა სამწუხაროდ საქართველოს მარცხით და საბჭოთა რუსეთის მიერ საქართველოს დაპყრობით. ომის პირველი ეტაპი ეს არის 1921 წლის 12-დან 16 თებერვლამდე, როდესაც სამხედრო მოქმედებები ძირითადად მიმდინარეობს ლორეს ოლქში, ანუ დღევანდელი ტერმინოლოგიით რო ვთქვათ, ეს არის ქვემო ქართლი, და მიმდინარეობს ჩვენთვის ძალიან ცუდად. ქართულმა შეიარაღებულმა ძალებმა ვერ მოახერხეს მოწინააღმდეგის დამარცხება, უფრო მეტიც კატასტროფული მარცხი განიცადეს. რამოდენიმე სამხედრო ნაწილი ტყვედ ჩავარდა, ზოგიერთმა ბრძოლისველი მიატოვა და საბოლოო ჯამში ქართული შეიარაღებული ძალები, და ეს არის სახალხო გვარდია და რეგულარული არმია, იძულებული გახდნენ დაეხიათ მდინარე ხრამისკენ და მდინარე ხრამის მარცხენა სანაპიროზე დაიკავეს თავდაცვითი პოზიცია. რით იყო გამოწვეული ეს მარცხი ომის პირველ ეტაპზე? გამოწვეული იყო ორი მიზეზით. პირველი, სამხედრო ხელმძღვანელობის მიერ დაშვებული შეცდომებით. კერძოდ, სამხრეთ აღმოსავლეთის მიმართულების სარდალმა, გენერალმა იოსებ სოსო გედევანიშვილმა მიიღო ესეთი გადაწყვეტილება, რომ მის დაქვემდებარებაში მყოფი სამხედრო რაზმები დაშალა პატარ-პატარა რაზმებად და ჩააყენა სომხური მოსახლეობის დასახლებულ სოფლებში. ამით მას სურდა თავიდან აეცილებინა აჯანყება და რაც მთავარია ამოეღო იარაღი, რომელიც მრავლად ჰქონდა ადგილობრივ მოსახლეობას. ან არ გაითვალისწინა მთავარსარდლის გენერალ ილია ოდიშელიძის შენიშვნა, რომ ასე ჯარების დაფანტვა არ შეიძლებოდა და საბოლოო ჯამში აღმოჩნდა ისევ, როდესაც სამხედრო მოქმედებები დაიწყო, იოსებ გედევანიშვილის დაქვემდებარებაში ყოფილი ჯარი იყო დაშლილი, დაფანტული, სამხედრო მომზადება იყო ნულზე დასული, დისციპლინა არ არსებობდა. მეორე მიზეზი პრინციპში და ალბათ არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო საქართველოს პოლიტიკური და სამხედრო ხელმძღვანელობის მომზადებლობა კონკრეტულად ამ მომენტისათვის. ის რომ საბჭოთა რუსეთი საქართველოს თავს დაესხმებოდა, ეს ცნობილი იყო. ცნობილი იყო მე-11 არმიის სარდლის ჰეკერის მოთხოვნებით, თუ რა იყო საჭირო იმისათვის, რომ მომხდარიყო საქართველოს დამარცხება და დაპყრობა. მაგრამ როდესაც ქართულმა სამხედრო ხელმძღვანელობამ აი სწორედ ჰეკერის ეს მოსაზრებები, მოთხოვნები გაანალიზა, მივიდა იმ დასკვნამდე, რომ საბჭოთა რუსეთთან ომი მოსალოდნელი არის 1921 წლის ალბათ უფრო გაზაფხულზე და არა თქვათ ზამთარში და კონკრეტულად თებერვალში. ამითაც იყო გამოწვეული, რომ კონკრეტულად თქვათ 12 თებერვლისათვის მომზადებლები აღმოჩნდით. ომის პირველი ეტაპი ძალიან მარცხიანი აღმოჩნდა და ხელისუფლებამ მიიღო აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება 1921 წლის 16 თებერვალს მთავარსარდალი ილია ოდიშელიძე გადააყენეს და მთავარსარდლად დაინიშნა გენერალი გიორგი გვინდაძე. შემდგომში უკვე 10 წლეულების შემდგომ თავის მოგონებებში გენერალი გვინდაძე წერდა, რომ როდესაც მან ეს შემოთავაზება მიიღო, ომი უკვე წაგებული იყო, მაგრამ ბრძოლა მაინც შეიძლებოდა. გვინდაძის მთავარი ამოცანა იყო უკვე თბილისის დაცვა, იმიტომ რომ მოწინააღმდეგე უკვე თბილისის მისადგომთან იდგა. 1921 წლის 17 თებერვალს თბილისის დაცვის 3 სექტორი შეიქმნა. მარჯვენა ფრთა, ეს არის კოჯორი და ტაბახმელა, რომელსაც სარდლობდა გენერალი ალექსანდრე ანდრონიკაშვილი. აქ იდგა სახალხო გვარდიის ნაწილები, რეგულარული არმიის ნაწილები და სწორედ ტაბახმელაში იმყოფებოდა სამხედრო სკოლა, რომელსაც ჩვენი საზოგადოება უფრო იცნობს როგორც იუნკერებს. თუმცა ხაზი უნდა გაესვათ, რომ სამხედრო სკოლაში იუნკერთა გარდა სწავლობდნენ კიდე ნაცვალები. ნაცვალი ეს იყო ის კურსანტი, რომელიც უნდა გამხდარიყო უნტერ-ოფიცერი. ნუ იუნკერები იყვნენ ისინი, ვინც გახდებოდნენ უფროსი ოფიცრები. ანუ მთლიანად სამხედრო სკოლაში დაახლოებით 400-მდე მსმენელი იყო და აქედან დაახლოებით 200-მდე იყო იუნკერი. ცენტრალური ნაწილი თბილისის დაცვისა, ეს იყო სოღანლუგის მიმართულება, რომელსაც გენერალი გიორგი მაზნიაშვილი სარდლობდა, აქაც იყო სახალხო გვარდია და რეგულარული არმია. და მარცხენა ფრთა, ეს იყო ლილო ორხევის მიმართულება, რომელსაც გენერალი არტემ ჯიჯიხია ხელმძღვანელობდა, აქ ძირითადად სახალხო გვარდიის ნაწილები იყო თავმოყრილი. პირველი შეტევა მოწინააღმდეგემ განახორციელა 1921 წლის 18-დან 19 თებერვლის ღამეს.
ეხა საერთოდ ღამის შეტევის განხორციელება მოწინააღმდეგეზე თან ისე როდესაც არ იცი მოწინააღმდეგის მიერ დაკავებული პოზიციები ძალიან სარისკო ნაბიჯია, მაგრამ საბჭოთა მე-11 არმიის სარდლობამ ეს ნაბიჯი გადადგა, იმიტომ რომ დარწმუნებული იყო, რომ ქართული ძალები მას წინააღმდეგობას ვერ გაუწევდნენ. აი ომის პირველ ეტაპზე განცდილმა მარცხმა 16 თებერვალს წითელი ხიდის დაკარგვამ, საიდანაც ძირითადი დანაშაულება განხორციელდა. თუ ჩვენ მოახერხეთ ფოილოს სარკინიგზო ხიდის აფეთქება და ამან შეაჩერა მოწინააღმდეგის წინსვლა ამ მიმართულებით, პრინციპში რაღაც ეტაპზე გამოირიცხა ჯავშან მატარებლების გამოყენება და თქვა ტანკების გამოყენებაც, რომელიც მე-11 არმიას ხავდა. მაგრამ ძირითადი დანაშაულება სწორედ წითელი ხიდიდან განხორციელდა და აი ამ პირველ დღეებში მიღწეულმა დიდმა წარმატებამ საბჭოთა მე-11 არმიის ხელმძღვანელობას გაუჩინა ილუზია, რომ თბილისი საგრძნობლად მარტივად შეიძლება. თუმცა 19 თებერვალს გამთენიისას გენერალმა მაზნეიშვილმა მოახერხა მოწინააღმდეგის მოგერიება, გადავიდა კონტრშეტევაზე, დაიბრუნა პოზიციები და საბოლოო ჯამში 1000-დან 1500-მდე წითელ არმიელი ჩაიგდეს ქართველებმა ტყვედა. ეს იყო საკმაოდ დიდი გამარჯვება, ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯვება. თუმცა იმავე დღეს შეიქმნა მეორე კიდე ერთი საშიშროება, 19 თებერვალს მოწინააღმდეგემ დაეკავა გოჯორი. და გოჯორიდან დაიძრა შინდისისკენ, ტაბახმელაში მყოფი სამხედრო სკოლა აღმოჩნდა ალყაში მოქცევი საშიშროების წინაშე. გენერალმა ალექსანდრე ანდრონიკაშვილმა მიიღო აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება, პრინციპში როგორც უნდა მიეღო, როდესაც არის საფრთხე, რომ სამხედრო შენაერთი შეიძლება ალყაში მოექცეს, მან უკან უნდა დაიხიოს. და სამხედრო სკოლას გადასცა სწორედ უკან დახევის ბრძანება. შემდგომ თავის მოგონებებში სამხედრო სკოლის ხელმძღვანელი პოლკოვნიკი ალექსანდრე ჩხეიძე წერდა, რომ როდესაც მე ეს ბრძანება მივიღე, უცებ წარმომიდგა თვალწინო გავაწლები და რომელიმე ისტორიკოსი დაწესო, სამხედრო სკოლამ ვერ შეასრულა თავისი მოვალეობა, უკან დაიხია და მოწინააღმდეგე თბილისში აიყვანა. იმიტომ რომ თუ სამხედრო სკოლა უკან დაიხიებდა, მოწინააღმდეგე უკვე უშუალოდ თბილისს მოადგებოდა და არავინ არ იცის როგორ განვითარდებოდა მოვლენები. ალექსანდრე ანდრონიკაშვილი, ალექსანდრე ჩხეიძე ჩავიდა გენერალ ანდრონიკაშვილთან და აუხსნა, რომ შესაძლებელი არის ვითარების გამოსწორება, ამისათვის საჭიროა კონჩეტევის განხორციელება, რომელსაც განახორციელებენ იუნკერები და რეგულარული არმიის ნაწილები. ალექსანდრე ანდრონიკაშვილი დაეთანხმა პოლკოვნიკ ჩხეიძეს და 19 თებერვალს ზღვის მეორე ნახევარში მართლაც განხორციელდა ეს კონჩეტევა. მართლაც საოცარი თავისი თავდადებით პოლკოვნიკ ჩხეიძე წერდა, რომ იუნკერებმა დაახლოებით 200-300 ნაბიჯი მოწინააღმდეგის ცეცხლის ქვეშ ისე გაიარეს, რომ ერთხელაც კი არ დაწოლილან და არც ბუჩქი, არც ხე არაფერი არ იყო, რასაც შეიძლება ისინი ამოპარებოდნენ. მოწინააღმდეგემ კონჩეტევას ვერ გააუძლო, უკან დაიხია. მეორე დღეს 20 თებერვალს უკვე გენერალ კვინტადის მიერ დაგეგმილი კონჩეტევა განხორციელდა და ჩვენ კოჯორი დავიბრუნდით. აქედან მოყოლებული თითქმის ყოველ დღე მარჯვენა ფრთაზე კოჯორისა და ტაბახმელას მიმართულებით მიმდინარეობდა ბრძოლები. მოწინააღმდეგე ცდილობდა კოჯორისა და ტაბახმელას დაკავებას, მაგრამ ყველა მისი მცდელობა იყო უშედეგო. 1921 წლის 23 თებერვალს აღადგინა მოწინააღმდეგე ფოილოს ხიდი, ამან საშუალება მისცა, რომ ბრძოლაში ჩაება უკვე ჯავშან მატარებლები. 24 თებერვალს, 1921 წლის 24 თებერვალს განხორციელდა თბილისის ალების მძლავრი ერიში საბჭოთა მე-11 არმიის ნაწილების მიერ. შეტევა დაიწყო ერთდროულად სამივე მიმართულებით: კოჯორ ტაბახმელა, სოღანლუგი და მარცხენა ფრთაზე ლილო ორხევის მიმართულებით. საოცარი სისხლის გროელი ხელჩართული ბრძოლები მიმდინარეობდა კოჯორისა და ტაბახმელას პოზიციებზე. კიდევ ერთხელ გამოიჩინეს თავი სამხედრო სკოლის კურსანტებმა. იყო მომენტები, როდესაც ჩვენ გარკვეული სანგრები დავკარგეთ, თუმცა თავგანწირული შეტევის შემდეგ, ხელჩართული ბრძოლების შემდეგ, სხვადასხვა რომელშიც მონაწილეობდნენ არამარტო ქვეითები, არამედ ქართველი არტილერისტებიც კი ხმლით ხელში, ჩვენ მოახერხეთ პოზიციების დაბრუნება. ვერც მარჯვენა ფრთაზე, ვერც ცენტრში გენერალ გიორგი მაზნიაშვილის პოზიციებზე მოწინააღმდეგემ ვერანაირ წარმატებას ვერ მიაღწია. ძალიან ძლიერ ბრძოლები მიმდინარეობდა მარცხენა ფრთაზე. 23 თებერვალამდე პრინციპში მარცხენა ფრთაზე დიდი ინტენსივობა ბრძოლების არ იყო, მაგრამ აი მას შემდგომ, რაც უკვე მოხერხდა ფოილოს ხიდის აღდგენა და ბრძოლაში ჩაება ჯავშან მატარებლები, მძლავრი ერიში განახორციელეს მარცხენა ფრთაზე. მოწინააღმდეგემ შეძლო ჩვენი ძალების შევიწროება და სახალხო გვარდიის ნაწილები იძულებული გახდნენ ორხევისა და ლილოს მიმართულებაზე პოზიციები დაეტოვებინათ და უკან დაეხიათ. თუმცა საღამოს 5 საათისთვის
გენერალმა ჯიჯიხიამ გამოიყენა მის რეზერვში არსებული სახალხო გვარდიის იმერეთის მეორე ბატალიონი, კონჩეტევა განახორციელა და პოზიციები დაუბრუნდა. საღამოს დაახლოებით 8:10-ისათვის მთავრობის თავმჯდომარე ნოე ჟორდანია მივიდა შტაბში გენერალ გიორგი გვინდაძესთან. ზუსტად იმ წუთს შტაბში მიიღეს გენერალ ჯიჯიხიას მოხსენება, რომ კონჩედევა წარმატებით განხორციელდა და პოზიციები დაბრუნებულია. მიუხედავად ამ ინფორმაციისა, მთავარ სარდალმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ თბილისი უნდა დავტოვოთ. საქმე იმაშია, რომ 24 თებერვალს მოწინააღმდეგემ სცადა თბილისის არცხენა ფლანგის შემოვლა. კერძოდ, გლდანისა და გლდანულოს გავლით ავჭალაში გასვლა, კომუნიკაციების გადაჭრა, ანუ სარკინიგზო და საავტომობილო გზების გადაჭრა მცხეთისკენ და თბილისის ალყაში მოქცევა. 24 თებერვალს მათეს არ გამოუვიდათ. ჯეზეთის სოფელ ნორიოსთან ისინი გვარდიისგან უსანმა დივიზიონმა შეაჩერა პოლკოვნიკ ირაკლი ცაგურიას ხელმძღვანელობით და მცირე ნაწილმა მიაღწია მხოლოდ 20-დაგლეგის ამ ავჭალამდე და შემდგომ უკვე ავჭალაში გაგზავნილმა მოხალისებმა ჯავშან მატარების დახმარებით მოახერხეს მათი იქიდან განდევნა. ანუ 24 თებერვალს მათ თავისი ამოცანა ვერ შეასრულეს, თბილისი ალყაში ვერ მოაქციეს. ცხადი იყო, რომ ზუსტად იგივეს გაიმორებენ ისინი 25 თებერვალს და მთავარ სარდალმა ჩათვალა, რომ მას აღარ აქვს ძალები, რომლითაც შეძლებს აი ამ შემოვლითი მანევრის მოგერიებას და თბილისი შეიძლება ალყაში აღმოჩნდეს. თბილისის ალყაში მოქცევა გიორგი კვინტაძის აზრით ნიშნავდა ჯარის დაღუპვას, იმიტომ რომ თბილისი ტაფობში მდებარეობს, მოწინააღმდეგე დაიკავებს სიმაღლეებს და უბრალოდ საარტილერიო ცეცხლითაც ძალიან ძლიერ მდგომარეობაში ჩავარდება ჯარის, ქალაქის მშვიდობიანი მოსახლეობაც და ჯარის გადარჩენისათვის სჯობს უკან დავიხიოთ. როდესაც მან განუცხადა მთავრობის თავმჯდომარეს, რომ ღამის 12 საათზე ქართული ჯარები დაიწყებენ პოზიციების დატოვებას. ნოე ჟორდანიამ იკითხა ერთადერთი რამ, აქვს თუ არა მთავარსარდალს უფლება მიიღოს ერთპიროვნული გადაწყვეტილება, რადგან მიიღო პასუხი, რომ დიახ, ღამის დროს მთავარსარდალს აქვს უფლება მიიღოს ერთპიროვნული გადაწყვეტილება. ერთადერთი, ვინც შეეპასუხა გენერალ კვინიტაძეს, იყო ილია ოდიშელიძე, რომელსაც ჰქონდა შემდეგი არგუმენტი, რომ თბილისის დატოვება ჯარის მორალურ მდგომარეობას გავარსებს, მორალურად ჯარი გატყდება და შესაძლოა ჩვენ ისინი მცხეთაში, როგორც ამას გიორგი კვინტაძე ვარაუდობდა, ვეღარ შევაჩეროთ. თუმცა მთავარ სარდალს ჰქონდა თავისი გათვლები, თავისი მოსაზრებები და ბუნებრივია მიიღო მან თავისი გადაწყვეტილება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საზოგადოებაში გავრცელებულია თვალსაზრისი, რომ ომის დაწყებისთანავე მთავრობა გაიქცა, რამის პირველივე დღეს ბათუმში ჩავიდა და ხშირად სწორედ მთავრობას, პოლიტიკურ ხელმძღვანელობას ბრალდება თბილისის დატოვება. თბილისში მთავრობა, თბილისში იყო ხელისუფლება, თბილისში იყო 24 თებერვალის ჩათვლით და თბილისის დატოვება დაიწყო მხოლოდ მას შემდეგ, რაც მთავარ სარდალმა მიიღო უკან დახევის ბრძანება და კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო, რომ ეს იყო მთავარსარდალის ერთპიროვნული გადაწყვეტილება. სხვა შორის, როდესაც ნოე ჟორდანიამ დამფუძნებელი კრების წევრთა ერთ ნაწილს განუცხადა, რომ მთავარსარდალმა მიიღო უკან დახევის ბრძანება, თუ აღწერი გიორგი ვეშაპელმა უთხრა, რომ რა უფლებით და რატომ. Ну, ასეთ ნოე ჟორდანიამ უპასუხა, რომ ეს მთავარსარდალია და მაშინ თუ არ გინდათ, მე მას მოგხსნით, თქვენ დაგნიშნავთ და მაშინ თქვენ გააგზავნეთ ბრძოლაო. ამით იმის თქმა მინდა, რომ თბილისის დატოვება იყო ყველასთვის მოულოდნელი. 24 თებერვალს მაგალითად თბილისში გამოვიდა გაზეთი, სადაც ეწერა, რომ 25 და 26 თებერვალს თბილისელი მოხალისეებისათვის გაიმართება წორთქმების სროლაში. ანუ არავინ არ ელოდა დედაქალაქის დატოვებას და ოდესაც ეს ბრძანება მიიღეს, ნუ ცხადია, ხა სამხედროები ბრძანებას ასრულებენ, მიუხედავად იმისა, რომ თქვა გენერალ გიორგი მაზნიაშვილი თუნდა, რომ ეს ბრძანება იყო შეცდომა, დაემორჩილენ ისინი მთავარსარდლის გადაწყვეტილებას და ღამის 12 საათზე ქართულმა შენაერთებმა დაიწყეს თავისი პოზიციების დატოვება. მოხდა ის, რაზეც ილია ოდიშელიძე საუბრობდა, ჯარი მორალურად გატყდა, მცხეთაში მისი შეჩერება უკვე შეუძლებელი იყო. ერთი რამ უნდა გავითვალისწინოთ კიდევ ამ დროს, რომ საბჭოთა რუსეთი ჩვენ გვიტევს აფხაზეთიდანაც, სოჭიდან, გაგრისა და სოხუმის მიმართულებით, საიდანაც მეცხრე არმიის ნაწილები შემოიჭრნენ, შეტევა განხორციელდა დარიალის მიმართულებით და ასე რომ ამიცანის უღატეხილის მიმართულებით. ასე რომ რამდენიმე ფრონტზე გვიწევდა ბრძოლა. სოხუმის მიმართულებით იყო ძალიან დიდი ბრძოლები მეხადირასთან, ახალათონთან, თუმცა მოწინააღმდეგეს დიდი რიცხობრივი უპირატესობა ჰქონდა და მის შეჩერებას ვერ ახერხებდა. თბილისის დატოვება მორალურად დასცა არამარტო თბილისის დამცველები, არამედ ზოგადად როგორც ჩანს მთლიანად ქართული შეიარაღებული ძალები და სხვა მიმართულებებზეც უკვე გულგატეხილი ჯარი იბრძოდა. ამას კი რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ომის პირობებში.
თუმცა 25 თებერვალს დილით, ოდესაც საბჭოთა მე-11 არმიის ნაწილები შემოვიდნენ თბილისში და გაიგზავნა ის ცნობილი დეპეშა სერგო ორჯონიკიძის მიერ ლენინს სტალინს მოსკოვში, რომ თბილისის თავზე წითელი დროშა ფრიალებს, ამიტომ ომი არ დასრულებულა. ბრძოლები გრძელდებოდა. მთავარსარდალმა სცადა გორში შეჩერება, მაგრამ გორში ბუნებრივი პირობები არ იძლებოდა იმ საშუალებას, რომ დიდი თავდაცვითი ძგუნდა შექმნილიყო, ამიტომ უკან დახევა გაგრძელდა და გადაწყდა, რომ კონჩეტევა განხორციელდებოდა ხაშური ოსიაურის რაიონში. მართლაც 4-6 მარტს ქართულმა შეიარაღებულმა ძალებმა განახორციელეს კონჩეტევა, რომელიც ძალიან წარმატებით დაიწყო, მაგრამ შემდგომ იმის გამო, რომ სხვადასხვა მიზეზთა გამო სახალხო გვარდიის ნაწილებმა ბრძოლა ფაქტობრივად შეწყვიტეს, ანუ ერთ-ერთ მიზეზად შეიძლება მოიყვანოთ თქვა სახალხო გვარდიის ანალიზ ვალიკო ჯუგელის დაჭრა. ყოველ შემთხვევაში მოხდა ისე, რომ წარმატებით დაწყებული კონჩეტევა და იმდენად წარმატებული იყო ეს კონჩეტევა, რომ შტაბში ოფიცრები უკვე ფიქრობდნენ, რომ ჩვენ შევძლებთ მოწინააღმდეგის დამარცხებას და თბილისისკენ შეტევის განხორციელებას. საბოლოო ჯამში ეს კონჩეტევა მარცხნივ დასრულდა. ამის შემდეგ ჩვენ შეგვეძლო მოწინააღმდეგე შემოჩერებინა ლიხის ქედზე, მაგრამ ვერ მოხერხდა იმიტომ, რომ ჯარი იყო მორალურად ძალიან გატეხილი, პრინციპში ყველა ხდებოდა ალბათ, რომ ბრძოლა წაგებულია და ასეთ ვითარებაში ძალიან ძნელია ეხლა მოითხოვო თავდადება და მოითხოვო ის, რომ სისხლის უკანასკნელ წვეთამდე იბრძოლონ. უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ მოწინააღმდეგეს სერიოზული უპირატესობა ჰქონდა რიცხობრივად. ამ დროისათვის ისინი უკვე მათ სოხუმიც უკვე აღებული აქვს და მდინარე ენგურს მოადგნენ. ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ამით ისარგებლეს ქემალისტებმა და დაიწყეს სამხრეთ საქართველოს ტერიტორიების დაკავება, ასე რომ ლიხის ქედზე ჩვენი ჯარების შეჩერება ვერ მოხერხდა და სამხედრო მოქმედებები გადავიდა დასავლეთ საქართველოში. ქუთაისთან იყო 2-საათიანი ბრძოლა, რომლის შედეგადაც ჩვენ იძულებული გახდით უკან დაგვეხედა მოწინააღმდეგე ქუთაისს დაიკავა. ამ დროს მე-10 არმიის ნაწილები უკვე მოდიან ზუგდიდიდან სენაკის მიმართულებით სამტრედიისკენ. შეიქმნა საშიშროება, რომ ეს ნაწილები სამტრედიაში შევლენ მანამ, სანამ მთავრობა მოახერხებს ქუთაისსა და ბათუმში გადასვლას. ამიტომ გენერალ მაზნიაშვილს დაევალა თავისი სამხედრო ნაწილებით დაძრულიყო სენაკისკენ. შეეცვალა იქ გენერალ დავით არტმელიძის სამხედრო ნაწილები, რომლებიც აფხაზეთის მიმართულებას იცავდნენ და დაახლოებით 2 კვირის მანძილზე მძიმე ბრძოლებს აწარმოებდნენ და უკანიხებდნენ, და მოწინააღმდეგე შეეჩერებინა, რაც უნდა დაჯდომოდა სენაკთან. არ მიეცა მისთვის საშუალება სამტრედიაში შესულიყო. 10 მარტს გაიმართა ეს ბრძოლა სენაკთან, რომელშიც გიორგი მაზნიაშვილმა მოახერხა მოწინააღმდეგის შეჩერება. მეორე დღეს გენერალმა ალექსანდრე ანდრონიკაშვილმა, რომელიც ამ დროისათვის უკვე იყო მთავარსარდლის მოადგილე, აცნობა გენერალ მაზნიაშვილს, რომ მთავრობის ევაკუაცია ქუთაისიდან ბათუმში დასრულებულია და მას შეუძლია უკან დაიხიოს. 12 მარტს გენერალი მაზნიაშვილი გადავიდა მდინარე რიონის მარცხენა ნაპირზე, ხიდი ააფეთქა და იქ დაიკავა თავდაცვითი პოზიციები. 13 მარტს მოწინააღმდეგემ ფოთი დაიკავა და აი აქ სამხედრო მოქმედებები შეწყდა. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთი თვის მანძილზე, 12 თებერვლიდან 12 მარტამდე, პატარა საქართველო ცდილობდა დაეცვა თავის დამოუკიდებლობა, თავის თავისუფლება და ებრძოდა საბჭოთა რუსეთს. მდგომარეობა გართულა კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმანაც, რომ ქემალისტებმა ისარგებლეთ ამით და დაიწყეს სამხრეთ საქართველოს დაკავება, მათ შორის ისინი ცნობილია ბათუმში შემოვიდნენ. საინტერესოა კიდე ერთი რამ, რომ აი ამ ვითარებაში, ოდესაც ფაქტობრივად ყველაფერი დაკარგულია, ოდესაც შეიძლება ითქვას, რომ ერთადერთი გური არის ის რეგიონი, სადაც ჯერ მოწინააღმდეგე შესული არ არის და ბრძოლას აზრი უკვე ფაქტობრივად აღარ აქვს, ეს ყველასთვის ცნობილია. გენერალი მაზნიაშვილი წერს, რომ მასთან მოდიოდნენ მოხალისეები, მოდიოდნენ თავისი იარაღით, თავისი სურსათ ძირთა და სანოვაგით, რათა მიეღოთ მონაწილეობა ბრძოლა საქართველოს თავდაცვის საქმეში. ეს მიუთითებს, რომ მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი მაინც ბოლომდე იყო განწყობილი იმისათვის, რომ ბოლო წვეთამდე ებრძოლათ თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის. როგორც ცნობილია, ქუთაისში გაიმართა მოლაპარაკება საბჭოთა ხელისუფლების წარმომადგენლებს, მამია ორახელაშვილსა და გრიგოლ ოთქიფანიძეს შორის. ერთადერთი, რაც მოხდა ამ მოლაპარაკებაზე, იყო ის, რომ შეწყდა სამხედრო მოქმედებები. ამის შემდეგ ცნობილია, რომ მთავრობა
დაფუძნებული კრების წევრთა ნაწილი ქართული სამხედრო ხელმძღვანელობის ერთი ნაწილი წავიდა ემიგრაციაში, ნაწილი დარჩა ბათუმში და სწორედ აი ამ დარჩენილმა ქართულმა შეერიგებულმა ძალებმა 18 მარტს გენერალ გიორგი მაზნიაშვილის მეთაურობით მოახერხეს 48 საათში დაემარცხებინათ ქაზიმბეის სამხედრო შენაერთები, განედევნათ ისინი ბათუმიდან და განედევნათ აჭარიდან. ესე ძალიან საინტერესოა ხო, რომ ერთთვიანი სისხლის ყრელი ბრძოლების შემდეგ ქართულ შეერიგებულ ძალებს კიდევ ჰქონდათ ძალა, კიდევ ჰქონდათ თავდადება იმისათვის, რომ ებრძოლათ. Да, ძნელია ახლა ამის თქმა, იმიტომ რომ ისტორია არის ის, რაც მოხდა და საუბარი იმაზე რა მოხდებოდა არავინ არ იცის, მაგრამ რომ არ ყოფილიყო ალბათ დაშვებული გარკვეული შეცდომები, შესაძლოა 1921 წლის თებერვალში ჩვენ მოგვეგერიებინა მე-11 არმიის შემოტევა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ერთი წლის მერე არ შემოგვიტევდნენ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ არ დაგვიპყრობდნენ. ეს უბრალოდ ნიშნავს იმას, რომ იმ 21 წელს იყო იმისი რესურსი, რომ მისი სწორი გამოყენების შემთხვევაში ჩვენ იმ მომენტში თავიდან აგვეცილებინა ოკუპაციამ.